ბოლო სეზონი კრისტალბეტზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტში დადებული ფსონებით და მოიგე 10 ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი. აბა გამარჯობათ ყველას, პარასკევი 20:20 და კრისტალბეტის გრანდიოზული აქციით გიბრუნდებით მე და მარიამი. მოგესალმებით საღამო მშვიდობის, დავბრუნდით, ხო? ძალიან კარგი ამბავი არის. საკმაოდ დიდი პაუზის შემდეგ, მაგრამ როგორც შეგპირდით, მაინც დავბრუნდით ჩვენ და მაგარ სიახლებსაც გთავაზობთ. თან გათამაშების სახელი არის ძალიან კარგი, მე მომეწონა. ბოლო სეზონი ალბათ კრისტალბეტის და ტელესერიალების მაყურებლები მიხვდებით. რა თქმა უნდა. რაც არის ამის შინაარსი და აზრი, სწორედ ამ გათამაშებით დავბრუნდით, რომლის ფარგლებშიც გავათამაშებთ ავთ ავტომობილს და ფულად პრიზებს. ამ აქციაში ბილეთების დაგროვება შეგიძლიათ შემდეგნაირად: სპორტზე დადებულ ყოველ 5 ლარზე მიიღებთ ერთ ბილეთს და ასევე ჩარიცხულ 20 ლარზე მიიღებთ ერთ ბილეთს და დღევანდელი გათამაშების პრიზებსაც მოგახსენებთ: 5000 ლარი, 10,000 ლარი და Toyota Prado! შავი ფერით არის წარმოდგენილი დღეს. გამოიყურება ნამდვილად. ყველა მანქანა ჩვენთან რაც თამაშდება, ყოველთვის არაჩვეულებრივად გამოიყურება. ცუდი მანქანაა, ჯიმნიები და რობერცები და რა ვიცი, ყველაფერი. ერთად და ასევე შეგახსენებთ სუპერ სიახლეს, სერიალი ბოლო სეზონის მესამე სეზონი ბრუნდება და პირველი სერია დაიდება კვირას 21 საათზე სერიალის YouTube არხზე და ბოლო სეზონი .გ-ზე. ნუ ვისაც არ გინახავთ, გეტყვით, რომ ბოლო სეზონი არის პირველი სპორტული დრამა ქართული კინემატოგრაფიის ისტორიაში და თითოეული სეზონი შედგება 8 სრულმეტრაჟიანი სერიისაგან, სადაც თქვენი მონამორჩილიც არის კვლავ რაც მთავარია, რაც მთავარია. მთავარი ეგ არ არის, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში კარგი, მე სიამოვნებს. მე როგორც მაყურებლის მხრიდან ვიტყვი, რომ მართლა არაჩვეულებრივი გამოვიდა და ძალიან ნიჭიერი ხარ. არა, მე ნიჭიერი ვარ, ზოგადად ეტყობა თუ არა, ჩემ თავს ვთამაშობ, ჩემ თავს ვთამაშობ, გადასარევად გრძნობ თავს, ძალიან კომფორტულად ვარ და ნახავთ, მოკლედ მოლოდინი ძალიან დიდია და ასე არ დაგავიწყდეთ. კვირას 21 საათზე იდება ბოლო სეზონის მესამე სეზონის პირველი სერია, პირველი ეპიზოდი. და ასევე კრისტალბეტზე დაიწყო აქცია ელიტ რაუნდი, სადაც გათამაშდება 3 ავტომობილი და 2 ბინა. მე მგონი არაჩვეულებრივი პრიზები არის, ყველაფერი უთხარით და დავიწყოთ გათამაშება. მე დავტექი ის. კარგი, დავიწყეთ დოლურა. ჩემი მეგობარი დოლურა, რომელიც კაი ხანი არ მინახავს და იმედია კარგად მოიქცევა. ესე იგი, პირველი ვათამაშებთ რას? 5000 ლარს. პირველ რიგში გავათამაშებთ 5000 ლარს. ახლა ეს დოლურა დატრიალდება. ტრიალებს. რაღაც ძალიან ბევრი არის, ხო? როგორც ყოველთვის, მარიამ. როგორც ყოველთვის, მაგრამ რაღაც თითქოს ახლა უფრო მეტია, დიდია. ეხლა ფორმაში არ არის არც ეს ჯერ რა შევიყვან. გახურდება ეხლა კი ბატონო, მოემატება ამას ბილეთები და პირველი ადამიანი, რომელიც გვიპასუხებს, მოიგებს უკვე 5000 ლარს კრისტალ ბეთისგან და ამიტომ უნდა გვიპასუხოთ აუცილებლად. ჩვენ ხო სამჯერ უნდა დაურეკოთ, დიმა. აბა. ორჯერ. ორჯერ უნდა დაურეკოთ. მიდი. აბა. აა, კაია, კაია. გაჩერდა. ეს უნდა ჩავყარო, აი ეს მკლავს რა. აბა, გაჩერდა? ნუ ეხლა არ ვიცი აქ ძალიან სანერვიულო ამბავი მაქვს. ძალიან ბევრი ბილეთებია. ხან ესე იქნება, ხან ისე იქნება. ბილეთების მიღებაც საკმაოდ მარტივი არის. ხან ისე იქნება. ორზე დადებული ფსონის შემთხვევაში თითოეულ 5 ლარზე მიღებთ ერთ ბილეთს. აჰა. და ჩარიცხულ 20 ლარზე მიიღებთ ერთ ბილეთს, ამიტომაც არის ამდენი ამ დოლურაში ბილეთები, მოდი ვთქვათ. დავიწყეთ. პირველი ადამიანთან ვრეკავთ, რომელიც თუ გვიპასუხებს, მიიღებს 5000 ლარს. აბა. 5 9 3 5 0 8 და ბოლო ცამს ტიპს არ ვასახელებთ, რა თქმა უნდა. შემდეგზე მე ვიტყვი. მაინც დავიწყოთ ჯერ. ჩემი საყვარელი რეპლიკა არის ეგ. კი ბატონო. დ კ т კ т д კ т კ т д კ т კ т. აბა, ეხლა ვნახოთ თუ არის კონტაქტი. რაც მთავარია, ეს არის გავიდა. დაველოდოთ ეხლა. ოპა, ოპა, ოპა. ალო. გამარჯობა. გამარჯობა. გისმენ? როგორ ახართ? ალო. კარგად ხართ? როგორ ახართ? როგორ ბრძანდებით? გამარჯობა. გესმით ჩვენი? კრისტალ ბეტის გათამაშებიდან გაწუხებთ ბოლო სეზონი. დიმიტრი ობოლაძე და მარიამ სანოგო გესაუბრებით პირდაპირ ეთერში. გისმენ? თქვენ რა ქვიათ? მე ქრისტინე. გამარჯობა ქრისტინე. სად იმყოფებით? წალენჯიხაში? ო, მოკითხვა წალენჯიხას, მოკითხვა. დიდი სიყვარულით ჩვენგან. მანდ რაღაცა ხმები ისმოდა, ბევრნი ხართ? კი, კი. მოიკითხეთ ყველა. ერთად. თუ მეგობრებთან ერთად რამეს ხო არ აღნიშნავთ? რასთან დაკავშირებით მირეკავთ? ო, რა ვიცი, გადავწყვიტეთ ეხლა მეტად არიანი ვიდექე და ქრისტინეს ხო არ დაურეკოთ ხო და დაგირეკეთ. რასთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ გიმეორებთ, კრისტალ ბეტის გათამაშება. გრანდიოზული ამბავია, ბოლო სეზონი, რა თქმა უნდა, გირეკავთ გადასარევი და კარგი ამბით. ერთი წუთით ჩემს მეუღლეს დაგალაპარაკებ. მალე ოღონდ. კარგი ბატონო. მალე. კრისტალ ბეტთან მალე დაუძახეთ, მალე. უთხარი კაი ამბავზე გირეკავენ თქო. ეხლავე. შორს ხო არა ეს სადმე? კი, გასული ვარ, ეზოში ვარ, მე და ის სახლში იქნება. აი, აბა, შორი სახლი ხო არ არის, გზელი გზა ხო არ არის? თუ გინდათ თქვენ გეტყვით და თქვენ ახარეთ თქვენ მეუღლეს. რა გვეჩქარება, ჩემო მარიამ. პირველი ეპიზოდია, პირველი გათამაშება. რა ქვია თქვენ მეუღლეს? თქვენ მეუღლეს რა ქვია? მიდის ეხლა მე. მესმის. რა ქვია მეუღლეს, სახელი მეუღლეს? ჰა? უჭორეკ. გაუმარჯოს. გოგა? შოთა? გოგა მე მგონი. ხვიჩა კვარაცხელა. ალო. როგორ ბრძანდებით? გამარჯობა, გამარჯობა. რა ქვიათ პატივცემულო? გოგა, გოგა. მუჭორე, გოგა, მუჭორე. ჯირო, ჯირო. ჯირო, აბა რა. მოკლედ, კაი ამბავზე გირეკავთ მეუღლეს ქრისტინეს ვესაუბრებთ. და ეხლა ტელევიზორს ჩავთავ. არ არის, არა, ჩვენ ვებგვერდზე უნდა ნახოთ ეგ, მაგრამ ვერ მოასწრებთ. გეტყვი ეხლა პირდაპირ ჯობია. ხო. ბატონო გოგა, თქვენ მოიგეთ 5000 ლარი. გილოცავთ. გაიხარეთ. აბა გენაცვალე, მოკითხვა ყველას თქვენებს და საზეიმო მიზეზი გაქვთ ეხლა სტუმრების წარმატებები პარასკევის საღამოა, თითო ჭიქა წააქციეთ, აბა ჰე და აბა ჰო, კარგად. კი ბატონო, მადლობ, მადლობ. არაფრის, კარგად, კარგად. ბევრ მოგებას გისურვებთ. აბა. მშვენიერი. ხო, აბა რა. კი ბატონო, გაუხარდათ. მე რაღაცა ორი სიტყვა ვიცი და რაღაცა. კი ბატონო, 5000 ლარი უკვე გავათამაშეთ. ეხლა 10. ახლა უკვე 10000 ლარის ჯერი არის. ლაბადაბუ. კარგი იყო პირდაპირ რო დაждდა პირველივე. სწრაფად გვიპასუხა და ინტერაქცია შედგა, რაც მთავარი არის. ქალბატონ ქრისტინესაც ვესაუბრეთ და მის მეუღლე გოგას. კი, გავიცანით ოჯახით. მე მგონი დღეს თან სტუმრები ყავთ და კარგადაც აღნიშნავენ დღევანდელ ხო, არა, ბევრი ხმები ისმოდა. კი, აშკარად სტუმრიანობა იყო. აბა დიმიტრი, ეხლა შემდეგი იქნება უკვე შემდეგი ნომრის პატრონი, თუ გვიპასუხებს, მოიგებს 10000 ლარს. ძალიან ადრე ხო არ მომივიდა. მოვიდე დაგეხმარო. ოპა. დაიცა ჯერ ჩამოვიდეს. ჩამოდის! ჩამოვა. მიწები. ჩამოვა, ჩამო თუ რამე აქ ვარ იცოდე, ჩემი კი, მარიამ, ეხლა შეგიძლია. აბა დიმა. ნახოთ ვინ იქნება შემდეგი გამარჯვებული. შავი, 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 შავი. ა ბატონო. აკაპიწებული ხელით. ოჰო. მშვენიერი. რაღაცა მომწონს ეს რო აფრიალე. აბა. აჰა, დაიცა. მოვედი. ეხლა იგი, ეხლა ვიც გვიპასუხებს 10000 ლარს მოიგებს. მარტივად თან ესე ძალიან. 5 5 5 4 9 4, ბოლო სამ ციფრს არ ვასახელებთ. აბა, აბა. აბა. ნახოთ. აბა ვნახოთ. იმედი ეთერში არ აი, ძალიან მეც იმედი მაქვს. გამარჯობა. აბა, მეთქი აიღო თქო. ბევრი ხმები მესმის რა. ცოტა ბევრი ხმები გვესმის, მინდა გითხრათ. გაუმარჯოს. გამარჯობა. ალო. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ახართ, როგორ? გამარჯობა. კარგად, კარგად, არა მიშავს თქვენ. ჩვენც კარგად. ხო არ გვიცანით შემთხვევით? გვიცანით? გიცანით კრისტალ ბეთრიდან მირეკავ. ო, გამარჯობა, გვიყურებთ? რა ქვიათ? ზურაბი. ზვიადი? არ გვიყურებთ შემთხვევით. ზვიადი. ზურაბ. ზურაბი, ზურაბი. ზურაბ. კაია რო არ უყურებ მაგრამ მთავარია რომ გვიცანით. სადა ხარ ზურაბ? თბილისში ხარ? თბილისში? რუსთავში. აა, რუსთავში, მოკითხვა რუსთვში. მე ოჯახის წევრები არიან? კი, კი. ო, მოკითხვა ყველას, მოკითხვა. გაიხარეთ. კაი, კაი ამბავზე გირეკავთ, ცხადია ეხლა ჩვენ ცუდ ამბავზე არ ვრეკავთ ხოლმე. ჩვენ ხო დღეს დავიწყეთ. მახარებლები ვართ. დღეს დავიწყეთ პრინციპში ჩვენ პირველი დაბრუნება, ასე ვთქვათ, პირველი გათამაშებაა ბოლო სეზონი კრისტალ ბეტის, ეს თქვენც კარგად მოგეხსენებათ და თქვენ მოიგეთ 10,000 ლარი! გილოცავთ! მადლობა, მადლობა, გაიხარეთ. მადლობა. იცი უკვე ზურაბ რაში უნდა დახარჯო? დაახლოებით კი. ძალიან კაი, გადასარევი და დარწმუნებული ვარ, რომ კარგად გამოგადგებათ ეს თანხა. წარმატებები, ბევრ მოგებას გისურვებთ და ეს აბა, გილოცავთ, 10,000 ლარი თქვენი არის კრისტალ ბეთისგან. მოკითხვა თქვენებს, მოკითხვა ოჯახს და აბა ჰე, კარგად. კარგად. გაიხარეთ, გაიხარეთ, დიდი მადლობა. აბა ჰე. კარგად. ხო და ეხლა? რა მარტივად გავათამაშეთ უკვე 10,000 ეხლა მოიცა გაჩერდი მარიამ ეხლა. ჩაისუნთქე. თუ ეხლა დაიწყება, აი რო თქვი ეხლა. არა ხო, რაღაცა არა ირიო. არ უნდა გვიპასუხეთ აუცილებლად სწრაფად, თორემ მე დამბრალდება, მერე რატო არ გვიპასუხა ეგრევე. მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ ახლა დადგა მთავარი მომენტი, როდესაც დღევანდელ გათამაშებაში რას ამბობ, ეს რომ ვინმე ამოიღებს ნომერს ბატონი დიმიტრი და ამ ნომრის მფლობელი, რომელიც გვიპასუხებს, მოიგებს უკვე რას? Toyota Prado. Prados, რომელიც აი აქ ესე არის განთავსებული, არის შავი ფერის, ძალიან კარგად გამოიყურება და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან გაუხარდება იმას, ვინც მოიგებს. ასე რომ ბიჭო, რა მოიყარა? ტელეფონებთან ყურადღებით. ახლა ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი დადგა, აბა. კარგია, კარგია. კარგი. კარგია. მოდი, მოდი. მშვენიერი სიმაღლეა. კი, კი, აი ახლა გასწორდება, აი ზუსტად. აბა ვნახოთ. ობა. ხო არ ღელავ? ღელავ მე? ეხლა ძალიან საპასუხისმგებლო. მე ვღელავ, რომ მინდა რომ მალე ბოდიში. აი ეს ჩავაბრუნებთ ეგრევე. მოხდება ეხა ესეთები იმდენი ბილეთია, რა ვიცი. წესი და რიგით. აჰა. ახლა. აი ამ ნომრის პატრონი, ამ ნომრის პატრონმა რა ქნას? რა ქნას და უნდა მოიგოს, დაქოქოს და წავიდეს, რა უნდა ქნას? ჯერ უნდა გვიპასუხოს აუცილებლად. ამიტომ თუ კი ვინმეს გაქვთ ბილეთი ამ გათამაშების, აუცილებლად ეხლა ყურადღებით იყავით. აბა. დავიწყეთ. 5 5 5 5 3 5 აბა. ბოლო სამი ციფრი არ დავასახელეთ, დღეს მოვასწარე რომ ეთქვა. მიდი, გთხოვ. აბა. არ დაგღუპო ეხა, იმიტომ რომ მართლა აი, ნუ არ ვიცი. და უნდა გვიპა, აი, ვსო. რაც მთავარია, ზარი გავიდა. ალო. ნელა ვუთხრათ. გამარჯობა. გამარჯობა. როგორა ხართ? რა ნომრიდან გირეკავთ? რა ნომრიდან გირეკავ და იმის ნომრიდან, კრისტალ ბეტის გათამაშების ნომრიდან გირეკავ დიმიტრი ობოლაძე და მარიამ სანოგო. აა, კი. იცით რომ ჩართული ხართ გათამაშებაში? როგორ ახართ, როგორ? რაო ბიჭო? მართლა მირეკავ თუ? მართლა, მე მართლა, მოიცა, გაჩე, ვინ არიან კაცო, გააჩერე, გაჩუმად, ჩუმად. თქვენ რა ქვიათ? თქვენ რა ქვიათ სახელი? დავით, სადა ხარ დავით? ეხა მანქანაში ვარ, ველოდები მეგობრებს. გაჩერებული ხარ, ხო? სად მიდიხარ? დასალევად მიდიხართ? არა, არა. სახლში მივიყვანე. მიიყვანე. მოდი, ცოტა ხანი მანქანა გადააყენე. არა, გაჩერებულია, გაჩერებულია, იქნებ შუქნიშანზეა გაჩერებული, კაცო. უსაფრთხოებაზე. ან კარგად გაჩერებული ხარ, ძალიან კარგი. სპიკერები, ბლუტუსები. აბა რა, კი ბატონო. და ისა რა, რიც რა რამდენი კაცი გეტევა მათ მანქანაში? ეხლა ოთხს ველოდები. და რამდენი ზე ხართ უკვე, სკეთ ხართ? ბატონო? რამდენი ხარ და რა, ოთხს ელოდები და კიდე რამდენი ხართ? არა, მე მარტო მე ვარ კაცო. აა, მარტო ხარ, რაღაც ხმები იყო, რავი, რადიოს უსმენდი. რა ავტომობილი გყავთ? Toyota Issi. ო, კაია. არ არის ცუდი. არაა ცუდი, მაგრამ. მაგრამ ოთხი კაცი როგორ უნდა ჩატიო, რა არის, ნო? ეხლა რაღაცა გული რიგზობს, რაღაცა სასწაული. არაფერი, არა, ჩვენ რაღაცა უთოები გვაქვს, ფენები და რაღაცეები რა. ხო და ცოტა ფულიცა გვაქვს იქ 1500 ლარი რაღაცეები და ეს ოთხი კაცი როგორ უნდა ჩატიო მაგაში? რაღაცაირად ჩავსვამ, ჩავტე. ასე საბარგულში ჩასვი ერთი. ორი უკან და ერთი წინ და ახლა გაისერინებ, გამოისერინებ. სად არის ვიცით? რომელ ქალაქში? არ ვიცი, რომელ ქალაქში ხარ? თბილისში ვარ, თბილისში. თბილისში რა უბანში? რა ადგილას ხარ? რა უბანში? გდანში ვარ ეხლა, გდანში. გდანში. არ არის შორს, ხო არ კარგია, ესენი მალე ჩამოვლენ თუ იცი? კი, ეს და გინდა ისეთი რამე გითხრა რომ აღარ დაელოდო მაგათ? და პირდაპირ აქ მოხვიდეთ. კი, თავისთავად. ხო და მაშინ ჩემო დავით? გისმენთ. შენ მოიგე! Land Cruiser Prado! გილოცავთ! დაქოქე და წადი, წადი! გილოცავთ, გილოცავთ! კრისტალ ბეთმა ესეთი კარგი საჩუქარი გაგიკეთა. გილოცავ, დავით, გილოცავ, გიგარი ხარ. მადლობა, გაიხარეთ, დიდი მადლობა, ჩვენ გენაცვალეთ. ეხლა გადადი მანქანიდან და ესე დაიწყე აქეთ-იქით სიარული, რო ჩამოვლენ ისინი ესე დახვდი რა. გენაცვალეთ. აბა წარმატებები ძმაო და ეს ერთი და სხვა მრავალი შენ და გილოცავ მთელი გულით და სულით. კარგი წლიანი დღე გაქვთ ნამდვილად, გილოცავთ. გაიხარეთ, დიდი მადლობა ჩვენ გენაცვალეთ. მალე დაგიკავშირდებით მალე დეტალებს გეტყვით ყველაფერს და აბა შენ იცი მოკლედ და კაი ხასიათზე ხო დადექი, რაც მთავარია. გაიხარეთ, დიდი მადლობა ღმერთმა. აბა კარგად იყავი, კარგად. აბა ჰე. კარგად, კარგად. მოკლედ ჩვენი მანიერი. ჩვენი პირველი, კაი ესე იგი იდეალურად გამოვიდა ყველაფერი. ნეტა სულ ესე გაგრძელდეს. ყველამ მიიღო თავისი შანსი გამოიყენა ყველამ და დღეს შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ აი სუპერ სიახლე გვაქვს სერიალის ბოლო სეზონის მესამე სეზონი ბრუნდება და პირველი ეპიზოდი დაიდება კვირას 21 საათზე სერიალის YouTube არხზე და ბოლო სეზონი წერტილი ჯიზე. მოკლედ პირველი სპორტული დრამა ქართული კინემატოგრაფიის ისტორიაში და თითოეული სეზონი შედგება 8 სრულმეტრაჟიანი სერიისგან. და აუცილებლად უნდა უყუროთ, მეც ვუყურებ და უნდა დავეწიო ბოლო სეზონი არ მინახავს და დავეწევი, მერე ვუყურებ ამასაც, რა თქმა უნდა. აბა რა. აბა რა. დიმა, გილოცავთ. ხო რა, ჩვენიერი გათამაშება იყო. ახალ წლამდე მიგვლიჯინებთ ერთად. და მერე კიდევ ნახოთ რა იქნება. აბა ბევრ მოგებას. ყველას გილოცავთ, გემშვიდობებით, ნახვამდის მომავალ პარასკევს შევხვდებით ერთმანეთს. კარგად. კარგად. ბოლო სეზონი კრისტალ ბეთზე. დააგროვე გათამაშების ბილეთები დეპოზიტით და სპორტში დადებული ფსონებით და მოიგე 10 ავტომობილიდან ერთ-ერთი. კრისტალ ბეთი, მუდამ ნომერი პირველი.